მონაწილეებს დღეს იასპარეზებს 26 ავტომობილი არის დარეგისტრირებული, სხვადასხვა კლასების ავტომობილები არიან მონაწილეები. დავიწყებთ ძლიერი კლასებით, აი როგორც ხედავთ, ბატონო აიღო სტარტი და გაემართამ სპეცმონაკვეთის დასაძლევად. შემოგთავაზებთ სხვადასხვა რაკურსით ტრასის მონაკვეთებს და თან შეძლებს დაგვარად მოგახსენებთ, ვინ რომელ ადგილზეა, ვინ რომელ პოზიციაზეა და ვინ რა დრო ექნება ფინიშის გადაკვეთის დროს. გავაგრძელებ, იასპარეზებენ სხვადასხვა კლასის ავტომობილები, ესენი არიან A კლასის ავტომობილები, რომლებიც ასპარეზობენ უფრო გამზადებული და ეგრეთ წოდებულად ბევრად უფრო ძლიერი ძრავებით, ბევრად უფრო ძლიერი გადაცემათა კოლოფებით და მოკლედ რუაუხსნა ჩვენ მაყურებელს, ბევრად დიდი თანხები ამ ავტომობილებში ჩადებული. ძირითადად აკლასში ასპარეზობენ გამოჩენილი სპორტსმენები, რომ დაწყებები ასპარეზობენ ჰეიჩში და დაახლოებით ჯგუფები, რომ მაგისნათ არის თითქმის სტანდარტული ავტომობილები, რომლებიც გამზადების კუთხით შედარებით იაფიშდება. ჩვენ ახლა ხედავთ მატოს გავლას, საბოლოო მონაკვეთს. ძალიან კარგი კადრი შემოგთავაზეს ოპერატორებმა, ზემოდან დრონის კადრებს ვადევნებ თვალყურს. საკმაოდ კარგად და აგრესიულად მართავს ვატო ავტომობილს. გეგახსენებთ, რომ მისი დებიუტია დღევანდელ დღეს და დებიუტისთვის კარგი თამაბინა ბიჭი გადაგდა ვატომ. ის ასპარეზობს BMW 330-ის კომპაქტის კლასის ავტომობილით, დაახლოებით ამ მანქანას აქვს 220 ცხენის ძალა, შეიძლება მეტიც ცოტა. ზუსტი ინფორმაცია არ მაქვს ახლა მე რამდენი ცხენის ძალაზეა ეს ავტომობილი დაყენებული, მაგრამ შევეცდებით მე ვატოს ვკითხოთ და უფრო დეტალური ინფორმაცია მოგაწოდოთ. მეორე სტარტს აიღებს შოთა ბაბილოძე, პროფესიონალი მრბოლელი არის. ის ასპარეზობს ძველი Subaru Impreza-ის ჯეცერვა მოდელით, ასევე 0-ოკა კლასში იასპარეზებს შოთა, რადგან მან თავის ავტომობილის მომზადება ვერ მოასწრო დღევანდელი შეჯიბრისათვის და ამიტომ გვეხმარება და იასპარეზებს Subaru-ს 0-ოკა კლასის ავტომობილით, რათა გზა უკეთესად გაიწმინდოს, მაყურებელი მომზადებული იყოს, სანამ პროფესიონალები ჩათვლაში მის ასპარეზობენ, დაიწყებენ ასპარეზობას. ხედავთ აი შოთა ბაბილოძის ეკიპაჟს. ის ასპარეზობს გამოჩენილ ქართველ სპორტსმენის ალეკო ეზუგბაიას ყოფილი ავტომობილით. ჩვენ ვიცით, რომ ალეკო ეზუგბაია ტრაგიკულად დაიღუპა და ამიტომ ძალიან კარგია, რომ მისი ავტომობილით მის მეგობრები ასპარეზობენ და შტურმანად შოთა სუზის ალეკოს ვაჟი. წარმატებას უსურებ ალეკოს ვაჟს პროფესიონალ ავტოსპორტში და იმედია მალე საჭესთანაც ვიხილავთ მას. როგორც ნახეთ, ვატომ დაასრულა საბოლოო მონაკვეთი და ეხლა